შედეგი სანახავად. აბა რა ჩაიდინა ვნახოთ. ესე იგი, რა ხდება? აბა აგვიხსენით ბატონო. 267 პელეტი, რომელიც 4 ტყვია ერთმანეთში ჩაალაგა, თითქმის ახლოსშია სადღაც 15 მილიმეტრი, ერთი ოდნავ გვერდით გაწია რა. ეგ რომელი? 0.67 პელეტი. ასევე 0.54 პელეტი იაფასიანი, 15 ლარიანი. 15 ლარიანი. ნუ ერთი გაქცევა ქონდა, მაგრამ კარგად ჩაალაგა. ეს აკაკის ნასრული სლაგია. კი ბატონო. ამ ბატონის. მაგრად ისვრის. საკმაოდ კარგია. 0.65 სლაგი. ძალიან მაგრად ისროლი და ესეც ჩემი ნასროლი. აქ არის სამი ტყვია ერთმანეთში, ოთხი, მეხუთე ტყვია. ეს თოფი იაფასიანი მოდელია, შედარებით ბიუჯეტური მოდელია და სიმართლე რო გითხრათ, ყუთიდან რო ამოვიღე, ამ შედეგს არ ველოდი რა. არანაირად, იმიტომ რომ რაღაც პენოპლასტების.